ვლაპარაკობთ ყველაფერზე. ვლაპარაკობთ ჩვენს ცხოვრებაზე, გამოწვევებზე, წარმატებებსა თუ წარუმატებლობაზე. ვლაპარაკობთ შეუზღუდავად, თქვენთან ერთად, ადამიანებთან, რომლებსაც გაინტერესებთ რა ხდება ჩვენს გარშემო. რა ხდება კულტურაში, სპორტში, განათლებაში, ეკონომიკაში, პოლიტიკაში. ვლაპარაკობთ ყველაფერზე. ყოველ ორშაბათს და ხუთშაბათს 17-დან 18 საათამდე ძველი ქალაქის ეთერში FM 107.9. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, FM 107.9-ზე თქვენ უსმენთ გადაცემას ლაპარაკობთ ყველაფერზე, რომელსაც მე, ქეთევან ბერძენიშვილი, უძღვები დღეს ჩვენ ვილაპარაკებთ ქუთაისის გენერალური გეგმის შემუშავებაზე, მის საპროექტო მომსახურებაზე, რომელიც პირველი ნაწილი შედგა და დღეს ჩვენ ამაზე საუბარში დაგვეხმარება არქიტექტურის, ურბანული და გეგმარების და ძეგლთა დაცვის სააგენტოს უფროსი რუსუდან ჩინჩალაძე. დიდი მადლობა რუსუდან სტუდიაში მობრძანებისთვის. მე ვიცი, რომ თქვენ ახლა ძალიან ეს დაძაბული პერიოდი გაქვთ, ამით უმეტეს აი ამ გეგმაზე მუშაობა ჯერ არ დასრულებულა, გრძელდება, ეს იყო მხოლოდ პირველი ეტაპი და მისი გაცნობა მოხდა გარკვეული წრეებისთვის გასულ კვირას წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტში, სადაც კომპანიამ, რომელმაც გეგმა შეიმუშავა, ეს არის გეოგრაფიკი, წარმოადგინა ხედვა და იმ სამუშაოების შესახებ ისაუბრა, რომელიც ესე ვთქვათ გაატარა აი ამ პროექტის ფარგლებში. მე მინდა ჩვენს რადიო მსმენელებს უთხრა, რომ ესე იგი ქალაქის განვითარების გეგმა გულისხმობს 4 ძირითად მიმართულებას. ეს არის დასავლეთ საქართველოს ცენტრი, ევროპის კარიბჭე, ცოდნის სინერგიული ქალაქი და ეკოქალაქი. რა თქმა უნდა, ალბათ ჩემსავით ძალიან ბევრ სხვა მსმენელსაც გაუჩნდება კითხვა, რატომ მხოლოდ ეს 4 მოცემულობა და არა ვთქვათ კიდევ სხვა მოცემულობები, ხო? იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ მაგალითად წინა პერიოდებში, როდესაც იყო კვლევები, ვთქვათ ქუთაის რისიტევა შეეძლო, ანუ რა შეიძლებოდა დაეტია, იქ იყო ვთქვათ ასევე სამედიცინო სფეროს განვითარება, კულტურა, სპორტი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რაც აქ ერთი შეხედვით აი ესე ზოგადად რო ვთქვათ არ ჩანს, თუმცა ჩაშლაში შეიძლება იყოს. მოდი დავიწყოთ ამაზე ლაპარაკი და რა ჯერჯერობით რა დოკუმენტ დაგვაქვს საქმე და რა შეოლოდებით 2040 წლისთვის, იმიტომ რომ ნუ მინიმუმ 19 წელზე გვაქვს ახლა ამოცემულობით ლაპარაკი. მოგესალმებით, მივესალმები რადიო მსმენელებს. მიხარია და მადლობას გიხდით ამ თემით დაინტერესებისთვის, იმიტომ რომ საზოგადოების ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანია გეგმის შემუშავების პროცესში და შემდეგ აღსრულების პროცესში უპირობოდ, რა თქმა უნდა. საინტერესო ეტაპს გავდივართ ახლა ქუთაისი რეალურად ახლა იწერება ჩვენი 20 წლის, როგორც თქვენ ზუსტად ამში 19 წლის მომავალი და ამით არავინ არ ამბობს იმას, რომ გეგმა, როდესაც შემუშავდება, ყველაფერი დასრულდება და ეს იქნება ძირი დოკუმენტი, ამას მუდმივად სჭირდება განვითარება და სიცოცხლის უნარიანობის შეძენა. კი ბატონო. და შეიძლება გარკვეული კორექტირებები შეტანაც, მაგრამ უკვე ძალიან მნიშვნელოვანი, როგორც სოციალურ ორგანიზმში, კი. ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადაიდგა. რეალურად გენერალური გეგმა ორი ეტაპისაგან შედგება. კანონით ესე განსაზღვრავს მას. პირველი გახლავთ საპროექტო დოკუმენტაციის შედგენა, რა ეტაპსაც ახლა ჩვენ გავდივართ და მაურებლის მსვენელისათვის უფრო კარგად მარტივად გასაგები რომ იყოს, ეს არის მომზადება მეორე ეტაპისათვის, რომ ზუსტად რა ბაზაზე, რა ბაზისი აქვს დღეს ჩვენს ქალაქს ამის დადგენა იყო და როგორ ხედავთ ქუთაის მომავალში და როგორ უნდა განვითარდეს და რა არის ყველაზე ახლოს მდგომი ქუთაისთან, რომ გამოგვივიდეს რეალური დოკუმენტი და არ გამოგვივიდეს რაღაცა ოდიოზური და ისეთი დოკუმენტი, რომელსაც სიცოცხლის უნარიანობა ვერ ექნება. ძალიან ფრილად გასავლელი ხიდია ეს, რომ არ დაკარგო წონასწორობა, არც დაკარგო რეალობის შეგრძნება და ამოიღო ის მაქსიმუმი, რაც აქვს შენს ქალაქს პოტენციალი და აი ამ პოტენციალზე დამყარებული ხედვა შესთავაზო უკვე ქალაქს რეალურად ახალი სიცოცხლისათვის. ზუსტად აი ამ პირველი ეტაპის შუა ეტაპზე ვართ ახლა. სამი ეტაპისაგან შედგება ეს პირველი ეტაპი. პირველი გახლავთ წმინდად იმ ინფორმაციის შეგროვება და სათანადო წესით დამუშავება, რაც დღეს არსებობს ქუთაისზე, ჰაერში, მიწისქვეშ, მუზეუმებში, არქივში, თუ კი რაიმე არსებობს ქუთაისში შესახებ. ჩავთვალოთ, რომ ისტორიულ კვლევას ყველა კუთხით, საინჟინრო კუთხიდან დაწყებული, კულტურულით დასრულებული, პირველი ეტაპი გახლავთ ეს. და კომპანიამ, რომელიც ახორციელებს აი ამ გეგმას კონტრაქტით, მართლა ძალიან დიდი შრომა გასწია და დიდი მოცულობის დოკუმენტაცია იქნა შეგროვებული. უკვე ძალიან კარგი ნაბიჯია ერთი გადადგმული, რაც გაკეთდა, შედეგი და ბენეფიტი უკვე აი ამ მიმდინარე მოვლენებისა. გახლავთ ის, რომ 2014 წლის შემდეგ ქალაქს არ ჰქონდა აერო გადაღება და
ეს გაკეთდა. აი პროფესიული წრეებისთვის ეს არის ჰაერი. ჰაერის გაფილტრას გავდა ახლა ეს. და პლუს კიდე დავამატებ, მე ვიცი რომ 1984 წლის მერე არ არსებობდა შესწავლილი საერთოდ აი ეს საინჟინრო კომუნიკაციები თუ ასე შემდეგ, თუნდაც ის მუზეუმებში და არქივებში მუშაობა არ ჩატარებულა ესე მასშტაბურად. ყველა დოკუმენტი არსებობს უკვე ჩვენს ხელთ, რეალურად და გეოგრაფიკის ხელთ და მუშავდება და ყველა მათგანს უკვე ცალცალკე ქვეთავების სახით მოგვიანებით, როდესაც ეს დოკუმენტი დასრულდება, ჩვენ ვიხილავთ ეკონომიკურ ნაწილს, ცალკე ვიხილავთ საინჟინრო ნაწილს, ცალკე ვიხილავთ ხედვას ახლა, რომელსაც ჩვენ ვიხილავთ, ეს უკვე დოკუმენტია. ისეთი როგორიც ბრენდინგი არსებობს, მაგალითად და უკვე მას დოკუმენტის სახე აქვს და მოქმედებს ის როგორც ინდივიდუალური სამართლებრივი აქტი, ესე რომ ვთქვათ, ისეთივე დოკუმენტია ბრენდინგი. კანონი ამას ითვალისწინებს, რომ ცალკე ბრენდინგმა უნდა იარსებოს. და რაც გამოქვეყნდა სოციალურ სივრცეში, ხო, ეს დოკუმენტი, ეს აბსოლუტურად მოკლებული არის აი ძირეულ ჩაღრმავებებს და აქ არის მხოლოდ საუბარი ხედვაზე და ვთქვათ, ჩემსავით ალბათ ხებსაც დააკლდათ ციფრებით ლაპარაკი. ხო, და მაგალითად საუბარი არის იმაზე, რომ ქუთაისის პირველი რაც ხდება თვალში, ეს არის დასავლეთ საქართველოს დედაქალაქი. ხო, რაზეც საერთოდ პრეტენზია აქვს ქუთაისს, ხო, და მეორე ქალაქობაზე, თუმცა ეს მეორე ქალაქობა ძალიან ცუდად დავთმეთ ჩვენ. ისევე როგორც პოლიტიკური ცენტრობა, მაგრამ აი აქ ეხა, ხო, კი, აი მოდით დავიწყოთ საუბარი ქაბოტონ რუსუდან. რა ეტაპები უნდა გაიაროს იმისთვის, რომ 2040 წლისთვის ქუთაისი გახდეს დასავლეთ საქართველოს დედაქალაქი და რა მოცემულობა უნდა გქონდეს ამისთვის? რამდენი წლიანი პერიოდები არის, რაზე არის საუბარი და რა მოცემულობას? მოგახსენებთ, გენერი რა უნდა იყოს ხოში? მოგახსენებთ, ორი მიმართულებით შეგვიძლია ვისაუბროთ ამ თემაზე. უნდა ვისაუბროთ პრინციპში, ეს არის წმინდა სამართლებრივი ნაწილი, ის რას კანონმდებლობა რასაც განსაზღვრავს გენგეგმის ნაწილში და 2019 წლის 3 ივნის ალაში შევიდა კანონმდებლობა, რომელმაც დეტალურად ყველა ნაბიჯი გაწერა, თუ როგორ უნდა შემუშავდეს ქალაქის გენგეგმა. ამ პუნქტებს ჩვენ მაკმაყოფილებთ და ამაში იგულისხმება ყველა ადმინისტრაციული ორგანოს ჩართულობა, ყველა სამინისტროს ჩართულობა, მათ შორის იცით როგორ დონეზე ჩართულობა, რომ აი ამ ეტაპზე უკვე გამოკვლეულია ყველა სამინისტროს ხედვა და სურვილი ქუთაისთან მიმართებაში და ისინი რასაც გეგმავდნენ მომდევნო 10 წლის მანძილზე, ხომ გესმით, რომ ყველა ამჟამსაც კი ბატონო, 10 წლიანი გეგმები. ხო, მომდევნო 10 წლის მანძილზე ვინ რას გეგმავდა, ყველაფერი გათვალისწინებული ამ ხედვაში. ყოველ შემთხვევაში ყველა ინფორმაციას ვფლობთ ამ ეტაპზე და ამათგან თუ კი რაიმე ვერ დაიდობინა ამ ხედვაში, სამინისტროც იკვალდებულია უკვე რომ ის მის 10 წლიან განვითარების გეგმაში იქ აღარ განავითაროს, ან და სხვაგვარად განავითაროს, როგორცაც გეგმა შეხედავს და ხედო. ანუ ეს კანონმდებლობის ნაწილში რომ ვთქვათ, ახლა და ის რომ სივრცითი მოწყობა ინფრასტრუქტურის სამინისტროს ქვემდებარე თემაა და ის რომ აქტიურად ჩართულია ამაში, რომ იმათ მიერ უნდა იქნეს ეს გენგეგმა საბოლოოდ მიღებული, სანამდე საკრებულო დაამტკიცებს, მათი ვიზის შემდეგ დაამტკიცებს ქალაქ ქუთაისის საკრებულო. ეს ყველა ეტაპი გასავლელია და ამას გაივლის ეს გენგეგმა და მივალთ ჩვენ ლოგიკურ შედეგამდე. ეს არის სამართლებრივი ნაწილი, მაგრამ მეორე არის წმინდა შინაარსობრივი ნაწილი და წმინდა ის, რომ თუნდაც მივიღეთ ჩვენ გეგეგმა და ამას აღარ დააგვიანდება დიდი დრო, იმიტომ რომ აპრილის დასასრულს უკვე მთავრდება კონტრაქტის დათვალისწინებული სამუშაოები და ამის შემდეგ უკვე ჩვენ უნდა გამოცხადდეს უკვე, ხო, სწრაფად გასაგებია, ანუ შეხვედრებს დავასრულებთ, რომ მივიღოთ საბოლოოდ შეჯერებული დოკუმენტი, იმიტომ რომ მოუწევს 23 აპრილს, როდესაც დოკუმენტი ჩაგობარებს რაღაცა ცვლილებების განხორციელება მხარეს შეხვედრების შედეგად. ამისთვისაც ალბათ გარკვეული პერიოდი იქნება, ხო? ერთიან პერიოდს ვიღებთ ამისათვის და ვფიქრობთ, რომ ივნისის ბოლოს ეს ყველა პროცედურა რაღაცნაირად დასრულებული უნდა იყოს და ჩვენ უნდა გქონდეს პირველი ეტაპი და დავიწყოთ ზადება მეორე ეტაპისათვის, მაგრამ ყველა შემთხვევაში რომ დავუშვათ, რომ მეორე ეტაპიც ესე მოკლედ ყველა დროში გავეწეთ და კი ბატონო, ყველაფერი გაკეთეთ და ამის შემდეგ გვეწყება ჩვენ პერიოდი, რომ გენერალური გეგმა, უბრალოდ წარმოდგენა რომ იქონიოს მსმენელმა, გენერალური გეგმა არის კონსტიტუცია, უნდა შევადაროთ ესე რანგობრივად და ამის შემდეგ გვაქვს კოდექსი და ამ კოდექსით გასაკეთებელი და ამას ეწოდება განაშენიანების გეგმა, უფრო დეტალური ქვია და ამის შემდეგ არის გედეგე, ანუ კანონქვემდებარე ნორმატიული აქტები და კანონები და ესენი ყველა ამ გენგეგმას გასაკეთებელი აქვს. მაგრამ არა ამ კომპანიის ფარგლებში, კიდევ ტენდერი, კიდევ შეიძლება საკუთარი ძალებით, ნუ ბევრი სიტუაცია ამოსასინჯი.
სამწუხარო და აი урბანისტები ქალაქს არ აყავს, დაცლილია урბანისტები. სამწუხარო, ძალიან ბევრი სპეციალისტი არ აყავს ქალაქს. თბილისში მოღვაწე урბანისტების დიდი ნაწილი, ძალიან დიდი ნაწილი არის ქუთაისელი და კი, და სხვათა შორის ისინიც, ვინც იმუშავებს, მაგალითად, ჩემი დიდი პატივისცემა ლადო ვარდოსანიძეს, რომელიც გახლავთ არაჩვეულებრივი урბანისტი და ქალაქგეგმარებელი, რომელიც ჩართული იყო. კი, ბატონი ლადო ჩართულია ტენდერის მიმდინარეობისას, ბატონი ლადოს ხედვებით მოხდა ზოგადად ამ კომპანიის შერჩევა და ბატონი ლადო აქტიურად უჭერს ხარს და არა მარტო ბატონი ლადო, საოცარი დამოკიდებულება აქვს. კი, კარგი გუნდი იყო, რომელიც წარმოდგენილი იყო ქართულად. აი, მართლაც საოცარი დამოკიდებულება აქვს, ისინი უცნაურად ეფერებიან ქუთაისს და ფიქრობენ, რომ აი რაღაც ეს შუალედი არ დავკარგოთ, რომ თან ისტორია არ ჩავკლათ და თან გამვითარდეთ, მაგრამ გადავუხვი ამ თემაზე საუბარს, ვიცი. მეორე ეტაპი არის ზუსტად ის, აი რომ სიცოცხლის უნარიანი გავხადოთ დოკუმენტი. ძალიან დიდი მუშაობაა საჭირო. იმ სამსახურისა, რომელსაც მე წარმოვიდგენ დღეს, ეს აპრიოში ისია, მაგრამ მთლიანად ხელისუფლების სამუშაოა უკვე შემდეგი ეტაპი, რომ ჩვენ გენგეგმა ვავითაროთ და ვაცოცხლოთ, იმიტომ რომ კონკრეტულ უბანში რა კონკრეტული ობიექტები, როგორ უნდა განვითარდეს ინფრასტრუქტურა თითოეული უბნის, როგორი ფუნქცია უნდა შევძინოთ, ეს არის პირდაპირ ჩვენი გასაკეთებელი გენგეგმაზე დაყრდნობით. უბრალოდ გენგეგმა იქნება არაჩვეულებრივი სახელმძღვანელო და ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ გენგეგმა არ იყოს რაღაცა აბსტრაქტული დოკუმენტი და რაღაცა ჰაერიდან მოტანილი, არამედ საწყისი ფუძე მყარად იდგეს მიწაზე, ქუთაისიდან მოდიოდეს, მისი წარსულიდან მოდიოდეს. ეგ არის უნიშნელოვანი, იმიტომ რომ შემდეგ ჩვენ რომ რომელიღაც უბანში შევალთ, იქ აუცილებლად წინააღმდეგობას წავაწყდებით, თუ კი გენგეგმამ სწორად არ გასაზღვრა. კი, ჩვენ რასაც უყურებთ საერთოდ აი წინა პერიოდებიდან გამომდინარე და ზოგადად ხედვა რაც არის, სამწუხაროა ის რომ მხოლოდ ცენტრალური ნაწილით ხდება ხოლმე დაინტერესება. ხო, ეხა ადამიანებსაც აი გამოკითხვა რომ ჩავატაროთ და ესა ხო ყველაზე დიდი ნაწილი მოდის ცენტრში, იმიტომ რომ განვითარება ძირითადად თითქმის ყველა სფეროს აქ აქვს, ხო? და ნაკლებ თქვა შეიძლება სავაჭრო სფეროები იყოს სხვა უბნებ მაგალითად ჭავჭავაძეზე განვითარებული. აი ამ კუთხით ეს დოკუმენტი დაგვეხმარება რომ თქვა პერიფერიული უბნებიც განვითარდეს და ყველას მისი ფუნქციური დანიშნულება მიეცეს. დაგვეხმარება პირველი ამოცანა ალბათ რაც გენგეგმას ჩვენ დავუსახეთ იყო ის რომ თავდაპირველად და სატენდერო დოკუმენტაციაში ეს სასახათ იყო. შეიძლება რადიო მსმენელს ახსოვს უბრალოდ ჩემი გამოსვლები და ვამბობდით რომ სიტყვა გარეუბანი უნდა დასრულდეს და ჩვენ ამაზე ხშირად საუბრობდით და ეს გენგეგმით მიიღწევა მხოლოდ ვერ სხვანაირად ვერ შეძლებ ადამიანი ამას, ნუ შეიძლება ქუთაისში ეს გამონათქვამი ზოგადად დაგჭირს, მაგრამ ეს ჩვენი ქუთაისური გამონათქვამი ქალაქში მივდივარე ხო, ერთმაც ქნას რომ მარტო გამონათქვამად დარჩეს და ჩვენ იქ გენგეგმა რასაკეთებს, ნახეთ გენგეგმა ამბობს რომ ქუთაისის მთავარი შემოსასვლელი გახლავთ ნიკია და ჩვენ თუ რუკას შევხედავთ და გვაქვს ამის შესაძლებლობა უკვე რუკა ვნახოთ, გენგეგმა ამბობს რომ ნიკიას მხარეს ავტობანის მიმართულებით ქალაქი უნდა განვითარდეს, გაიზარდოს და ვამბობთ რომ იქ უნდა იყოს წმინდად შემოსასვლელისათვის დამახასიათებელი ინფრასტრუქტურა. გულისხმობთ მოლებს, გულისხმობთ დიდ მეგა სავაჭრო ცენტრებს, დასვენების ადგილებს. თუ ესე განხორციელდა და მე უკვე სიტყვა თუს აღარ ხმარობ, იმიტომ რომ ჩადებული არის უკვე ამაში. ჩადებულია. ეს როდესაც მოხდება და ეს ნახეთ როგორ არის, რაღაც შეიძლება მოხდეს და მივიღოთ რაღაც შედეგი ბოლო 5 წელიწადში, მაგრამ ეს პირველ 5 წელიწადში უნდა მოხდეს. აი ამ 20 წელიდან ყველა შემთხვევაში. და თუ ნიკია ესე განვითარდა, თუ წყალტუბოს მიმართულებით ჩვენ ვამბობთ რომ გვაქვს ბევრი აუთვისებას ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ უმეტესად კერძო საკუთრებაშია ეგ ტერიტორიები, აი ტყის ფერდობის ქვემო ნაწილი, მაგრამ თუ სწორად განვავითარებთ და ავითვისებთ, ისე როგორც გენგეგმა ამბობს ამას, ანუ იქ გავიყვანთ ინფრასტრუქტურას, იქ დავჭრით, დაჭრას ვეძახით იმას, რომ გზები შევიყვანოთ და შემდეგ იქ ჩვენ გვექნება ადამიანებისათვის პოტენციური ინვესტორისათვის შესათავაზებელი გარემო, რომ აი გენგეგმიდან გამომდინარე მე აქ ამას გეგმავ და 1000 სამართლებრივი ფორმა შეიძლება არსებობს, როგორადაც გადავცეთ. იცით რა, რუსუდან, ჩვენი გადაცემა სამწუხარო ძალიან ღრმად არიძლება ყველა მიმართულებით გავითარებ გასვლის საშუალებას, მაგრამ აი მე მინდა გითხოთ, ეხლა ჩვენ ამ გეგმის მიხედვით საუბრობთ ასევე ქუთაისის აქ პირდაპირ გვიწერია რომ რაც შეიძლება მე
ერთმა ადამიანმა არ მოტოვებდეს ქუთაის ხო მიგრაცია და უნდა პირიქით და ასევე საუბარი გვაქვს იმაზე რომ გაიზარდოს გეოგრაფია ქუთაისის ხო ერთი მიმართულება თქვენ ახსენეთ ხა წყალტუბოს მიმართულება კიდე რა მიმართულებებზია საუბარი და როგორ უნდა მოხდეს ამ იმიტომ რომ დასავლეთ საქართველოს დედაქალაქობა მხოლოდ აი ამ ჩაკეტილ სივრცეში არ ნიშნავს ხო უნდა იყოს მასშტაბური და მასიური იმიტომ რომ დღეს რაოდენობრივად ქუთაისი მეორე ადგილზე აღარა დიდი ხანია უკვე ხო გეთანხმებით მიგრაციის პრობლემას სერიოზულად დგას და ეს მხოლოდ და მხოლოდ დაადასტურა გენგეგმამ და მთავარი მიზანი გენგეგმისა, მისი ჯგუფისა, ეკონომიკური ჯგუფის ნაწილის მუშაობს ჯგუფისთვისაც თავარია მოსავალი არის ის, რომ მიგრაციის მაჩვენებელი შემცირდეს და შეჩერდეს. თორე ის რომ ახლა ზრდაში ნუ გადინება ხო, ყოველთვის მოხდება, მაგრამ ხო. ეგ რომ მეთქვა გენგეგმას უნდა გვეთქვა და გვეფიქრა, რომ არარეალურ დოკუმენტთან აგვაქვს საქმე თქო, მაგრამ იცით რა არის ძალიან ჩაღრმავებულად არის ეს თემა გაშლილი აი ამ დოკუმენტში და რაღაცა იმედის მომცემი არის ის ციფრები რაც გვიწერია რეალურად ეკონომიკურ ნაწილში, რომ თუ ყველაფერი ისე განვითარდა, როგორც ჩვენ საუბრობთ, მაშინ მიგრაციის მაჩვენებელი დღეს რომ არის 5%, 2%-ამდე უნდა დავიდეს, 1%-ამდე უნდა დავიდეს, ეს არაჩვეულებრივი მაჩვენებელი იქნება და ეს აგრეთვე დაგვეხმარება ამ ნაწილში, დაგვეხმარება ის, რომ თბილისისკენ მიმავალი ეს მაგისტრალი და ეს დროში შემცირება ქუთაისში მაცხოვრებელს არ მიცემს იმის ვალდებულებას, მოკლედ არ გახდის იძულებულს, რომ საცხოვრებლად წავიდეს თბილისში და რაც სხვაგვარად მოიხმარს დედაქალაქს, ანუ ამაზეც არის რეალურად გათვლა, მაგრამ ორი რუკა აქვს წარმოდგენილი კონტრაქტორ მხარეს არეალის გაფართოებისა, გეოგრაფიული არეალის გაფართოებისა. უფრო მცირე, ნუ რაღაცა დოზით და უფრო მასშტაბური. ერთი ყველა ნაწილში ორივე რუკაზე ჩვენ ხედავთ, რომ ნიკიასკენ ფართოვდება იმისათვის, რომ ჩვენ ის რაც რკინიგზის გვერდის ავლამ გვავნო თავის დროს, იგივე არ დაგვემართოს ავტობანის გვერდის ავლით და ბევრი წელია უკვე ქალაქი ამას ხედავს და ამას განვიცდით, მოკლედ იყო პერიოდი. და ძალიან სამწუხაროა, რომ ეხა თვითფრინავს აეროპორტიდან რკინიგზა კიდე იქეთ გადის და არ შემოდის ქალაქში. დიახ, ამ ნაწილშიც რომ რკინიგზა სატვირთო ნაწილში მაინც დაუკავშირდეს აეროპორტს, ამაზე არის მშელობა და საუბარი, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ბანოჯისკენ მართალია ძალიან რთული საზღვარი გვაქვს ყალტუბოსთან ბანოჯისკენ, იმიტომ რომ დღეის მდგომარეობით ადამიანების ეზოებზე შუაში ჩადის საზღვარი ეზოებს და ეს აუცილებლად ხო ძალიან მოუწესრიგებელია ყალტუბო ქუთაისისაც. თქმა უნდა გააკეთე მაგრამ შეხვედრებზე გამოიკვეთა ქუთაისელი მაცხოვრებლების სურვილი რომ უფრო მეტად დიდი ტერიტორია შემოვიერთოთ ბანოჯისა ხო დიდი ნაწილი შემოვიერთოთ ბანოჯისა ვიდრე გენგეგმა ფიქრობდა ამიტომ ეხლა ხედვის ეტაპზე ჯგუფს მიეცა უკვე საფიქრალი რომ აი ბანოჯისკენ და მეორე ტყიბულის მხარისკენ ანუ საუბარია ყოფილი ოკრიბა და უფრო მეტიც გაჟღერდა რომ მე-13 მუნიციპალიტეტი დაბრუნდეს ოკრიბა ქუთაისის შემადგენლობაში. ხო, როგორც ერთ-ერთი არის გუმათი მაგალითად. დიახ და ეს და გორას აკუცლია 2010 წელს მიღებული ეს არ არის ამ ხედვაში ამ ფორმით გათვალისწინებული და ჯგუფი უკვე მუშაობს ამ თემაზე, იმიტომ რომ ძირი საფუძველი უნდა ამოვიღოთ. ესე რომ ჩვენ გსურს ახლა რომ და ყველა სურს ალბათ რომ გელათ იმის სივრცეში შემოდიოდეს ხო ქუთაისში რა თქმა უნდა, მაგრამ ეგრე ვერ წყდება. გასაგებია, ამას ჭირდება ინფრასტრუქტურის სამინისტროს როწეულას რკინიგზის სადგურისკენ ვითარდება კიდევ ქალაქი, რომ როწეულას რკინიგზის სადგური აუცილებლად მოექცეს და კოპიტნარის მემართულებითაც ალბათ ხო, იმიტომ რომ კითხვას ყოველას გონია, რომ როწეულას არის ქუთაისის და ეს საზღვარი არ არის რეალურად და ის რაც ფაქტობრივად არის, ახლა ჩვენ ამას უკვე გადავიტანთ ფურცელზე და რუკაზე, მოკლედ და განვითარება და გაზრდა გეოგრაფიული არეალისა ხდება, მაგრამ აი თქვენ ზანეთ კოპიტნარისკენ. სიმართლე უნდა ვთქვა და ბოლომდე კოპიტნართან არ მიდის ხო აეროპორტი, ესე ბოლომდე არ შემოდის ქუთაისის შემადგენლობაში, მაგრამ სხვაგვარად ხო, მაგრამ ხო, დიდი დატვირთვა აქვს და იქნება ამ მიხედვითაც ამ მოხდეს სამომავლოდ გათვალისწინება იმისა, რომ ეხა მაგალითად ქვიტირიზა ფარცხანაყანებიც იმდენად არის მიმული ქუთაისთან, რომ მისი რაღაც ანუ ადმინისტრაციული ცენტრი ქუთაისთან უფრო ახლოა ვიდრე თქვა წყალტუბოში, ხო? და პირიქით ქუთაისის არც ეთუბანს არ სჭირს.
აი ჩვენ სულ ამას ვამბობთ, რომ ქუთაისის არც ერთ უბანს არ სჭირს ის, რომ უფრო ახლოს იყოს სხვა ადმინისტრაციულ ერთეულთან და ჩვენი ორგანული ნაწილი არ იყოს. ჩვენ პირიქით ძალიან კარგი ხალხი. რუსოდან აქვე მოდი გადავიდეთ ახლა ჩვენ ტურიზმის განვითარებაზე და აქ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ის არის, რომ ტურისტული ჰაბი არის ქუთაისი და მან ეს ფუნქცია 2040 წლისთვის გაცილებით უფრო მკაფიოდ და უფრო მასშტაბურად უნდა კი შეასრულოს, ხო? დღეს სამწუხაროდ ჩვენი განხილვისას ძალიან მენიშნა, ვთქვათ, ის ციფრები ტურისტების შემოდინების რაოდენობრივი და აქ გაჩერების და შესაბამისად განვითარების, ვთქვათ, ხარჯვის, რას ხარჯავენ და რას მოიცავს მე ეს ჰოსტელების და ჰოტელების განვითარება. კი ბატონო, ტურისტული მიმართულებით ხანდახან მგონია, რომ რაღაცა უფრო მეტად ტურისტული მიმართულებით იმუშავამ, ხედავთ, ხო? ბევრი აქვს ნაფიქრი. ძალიან ბევრი, კი. ხო, ბევრი აქვს ნაფიქრი ამ ნაწილში, მაგრამ რა თქმა უნდა, მაინც ქუთაისისთვის მომავალი განათლებაში და ტურიზმშია და ამიტომ არ ჩვენ გავკვირვები ახლა, რომ გენგეგმა დიდი დრო დახარჯა ძალიან ამ ნაწილში, მაგრამ მიუხედავად ამისა, საჯარო შეხვედრებზე საოცრად კარგი წინადადებები გაშხერდა და ყველა ადამიანს უბრალოდ მადლობას უხდით ჩართულობისთვის, მიუხედავად იმისა, რომ ეს მართლა ყოველას ჩვენი ხვალინდელი დღეა, მაინც სჭირდება რაღაცა დოსი საზოგადოებას შეძახილი, რომ ეს მნიშვნელოვანი დოკუმენტია და რომ ყველანი ჩავერთოთ და მართლა ყოველას მადლობას უხდი, ვინც 6 საათი იზის და მოკლედ ჩართულია ამ პროცესებში და რაღაცა პოზიციებს გამოხატავს. გული არ უნდა დაგვწყდეს ცოტა ხანი, აი როდესაც მივიღებთ ამ დოკუმენტს, აი რაღაცა გულში არ უნდა დაგვჩეს, რომ აი ეს დაგვაკლდა. არაფერი არ უნდა დაგვაკლდეს. ამის დრო ეხა გვაქვს ჩვენ და ძალა რო შეიძლება და ინტელექტი ესეც ხომ იცით და ტურისტულ მიმართულებაში ვამბობთ, რომ ესე იგი თქვენ რომ სამედიცინო სფერო ახსენეთ, ისიც კი ტურისტულ ხედვაში აქვს შეტანილი გენგეგმას და ამბობს, რომ ტურისტულადაც მონახულებადი სამედიცინო ნაწილში შეიძლება გავხდეს. საოცარი გადასვლა აქვს ამაზე გაკეთებული, ცალკე კომპონენტად არა სამედიცინო სფერო გამოყოფილი. ორი ისე ძალიან დიდი როლი უჭირავს აი ამ ხედვაში და პირველი, რასაც ტურისტულ ნაწილში დავიწყებთ გეგების მიღების შემდეგ, იქნება ის, რომ უნდა დადგინდეს ისტორიული არეალი. ხალხის დოკუმენტი უნდა მივიღოთ ისტორიული არეალისა და განსხვავებული მიდგომები მუშაობს უკვე, რასაც საზღვარი დადგენილია და აი ამ დროს ვიწყებთ უკვე ზრუნვას იმაზე, რომ 3500 წლოვანი ვართ ჩვენ და უკვე გადის ეს წლები და გვემატება და უფრო ძველდებით და ვერდებით და რაღაც ტურისტს უნდა შევთავაზოთ, ხედები, რაღაცა ქუჩები, რომელიც აი ამ ავთენტურობას რაღაცაა ხაზს. სამწუხაროდ წინამერის პირობებში დაწყებული ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები შეწყდა და ეს იქნებოდა ტურიზმი. Ну, ხო, ამ ხო, შეჩერებულია, ну, ადამიანებისთვის დაელოდება ეგ დოკუმენტები უკვე. აი, რიონის პირა სახლების გაპონოვის ქუჩი, იმიტომ რომ ისტორიული ცენტრი რაც არის, მისი განვითარება, ეს არის ავთენტური ზუსტად ამ ქალაქისთვის, რომ ამისთვის ჩამოვიდეს ანახავად. გაპონოვის ქუჩაზე, არ ვიცი, მაინც არ მითმენს გული და მინდა მოვლენებს გავუსწრო ხოლმე. გავუსწარი და თქვი. არის ეს თემა დახურული, საერთოდ არ არის დახურული ჩვენი სააგენტო. ძალიან აქტიურად მუშაობს აი ამ რენდერების შექმნაზე და ხანდახან კი ესე გაიჟღერებს ხოლმე სოციალურ ქსელში, რენდერებში ძალიან მაგრები ხართ და ხო, რენდერებში ვიყოთ მაგრები, ესე ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ აი ეს ხიდის თემა, წმინდა გიორგი და ბოტანიკურა, ეს თემა არ დახურულა, ეს თემა მუშაობს, აი იბრძმედება და ეს პროექტი აუცილებლად განხორციელდება. რა ვიცი, ყველა პირობა არსებობს ამის როდისთვის. ხო, ეხლა უკვე ხვალაც არის შეხვედრა, ზეგაც არის შეხვედრა, ძალიან აქტიურად მიმდინარეობს შეხვედრები და რა მგონია რომ წელს პროექტირება მაინც და იგივე თქმა შეგიძლიათ რიონის პირა სახლების აბაზე. აი, სახლებზე როგორც იქ, იმიტომ რომ იქ რაღაცა დოკუმენტაციაში დაწუნება მოხდა, როგორც მე ვიცი და ში არის განხილვის საგანია ეს თემა და უფრო მარტივად არის ჩემის აზრით საქმე, იმიტომ რომ როდესაც სასამართლო განხილვები დასრულდება და სასამართლო არ აჭიანურებს თემას ძალიან ისე სწრაფად იხილავს. როდესაც დასრულდება, რაღაცაა არაფერი აღარ უშლის ამ საკითხს, რომ ხელახალი სიცოცხლე დაიწყოს. და ძალიან დიდი საქმე არის რიონის პირა სახლების პროექტის ფარგლებში შესრულებული. უკვე ნახეთ, აი დიდი შრომა გაწეულია, ყველა დოკუმენტი არსებობს, რაღაცაა ბოლო შტრიხებია საჭირო და მე ხა არ მინდა, ხო, არ მინდა ამის განხილვის თემას გადავხოთ, თორემ მან ძალიან ბევრი საინტერესო ხიდებთან დაკავშირებით და მოდი ისევ დაუბრუნდეთ ჩვენ ამ ჩვენ დოკუმენტს და ორ ძირითად საკითხს მინდა შევეხო.
ერთი ეს არის ჩვენ წეღან ვიდრე გადაცემა დაიწყებოდა საუბრობდით იმაზე რომ აი პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიის განვითარება რომელიც კონცეფციაში არის ჩადებული რომ ეს განვითარდეს ადმინისტრაციული და იყო საუბარი მანამდეც რომ მაგალითად ქალაქის ადმინისტრაცია იმ ტერიტორიაზე უნდა გადასულიყო მე რაღაცა ხო შეუშალა ხელი მე კორონას შემოსვლა ხო აი ეს თემა მაინტერესებს და ასევე ეკოქალაქი რომელზეც ალბათ ქუთაის მართლა უნდა ქონდეს პრეტენზია კი ბატონო ძალიან მნიშვნელოვანია მე ვფიქრობ მნიშვნელოვანი მესიჯს ამბობს ხედვა და ზოგადად გენგებმა რომ პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიას ადმინისტრაციული ფუნქციები დატვირთულ უბნად ტოვებს ისევ და განვიხილავთ რომ იქ შეიძლება განთავსდეს არა მარტო ქუთაისის ადმინისტრაცია ისევე არამედ სახელმწიფო ადმინისტრაციაც სახელმწიფო ადმინისტრაციაც ანუ ამას ხედვა და პერსპექტივაში შეიძლება დაბრუნდეს პარლამენტი ამის ხედვა შეიძლება არსებობდეს იდეაში უბრალოდ ხედვის დოკუმენტს არ ევალება ამ კონკრეტულ თემაზე მსჯელობა და ამიტომ ტოვებს მაინც კონსტიტუციის სამსჯელო თემად მაგრამ ამბობს რომ როდესაც მაგრამ იმ ტერიტორიას განიხილავს როგორც ადმინისტრაციულ ცენტრს კონსტიტუცია განსხვავებულ გადაწყვეტილებას ჩაწერს თავის თავში ამის შემდეგ მზად არის ქუთაისი იმისათვის რომ არეალი სივრცე და უბანი გარემო ამისათვის იარსებებს და არა მარტო პარლამენტისთვის სამინისტროებისთვის მოკლედ ეს ფუნქცია ქუთაისში მხოლოდ იმ ადგილს ექნება სხვა ადმინისტრაციული ფუნქცია არ ექნება და მგონია რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მესიჯი აი ამ ხედვის მიერ ნათქვამი და ადმინისტრაციული ფუნქცია არ გულისხმობს იმას რომ მხოლოდ ადმინისტრაციული ორგანოები უნდა იყვნენ ადმინისტრაციული ესეთი ზონა არსებობს რეალურად და ის თავის თავში მოიცავს სხვადასხვა შენობანაგებობებს რაც შესაძლებელია იმ გედეგე რომ ვახსენეთ დეტალური გეგმა დეტალურმა გეგმამ იქ კონცეფციად შეიმუშავოს და დააგეგმაროს ის უბანი და ჩვენი ქვიხილოთ სიცოცხლე დღეს აი არ ნახო საერთოდ იმ უბანზე ძალიან მრავალმხრივ მყარდება იმედები კი ბატონო კი ბატონო ბევრი ობიექტი არის რომელიც იქ განთავსდება და უკვე ეხა აკადემია ფეხბურთის აკადემია უკვე შენებლობას დაიწყებს საცურაო აკადემია მოკლედ საცურაო სპორტული კომპლექსი მთლიანად ხო არის მოიაზრება რომ იმ ტერიტორიაზე მოსწავლე ხო გაზდობის სასახლეც რაღაცა დოზით მაგრამ ის რაც არ არის ჯერ და მაინც მხოლოდ ჩვენთან მუშავდება არ მინდა მაინც რომ და ამავდროულად აი კი ეკო მარა ვიდრე ეკო ქალაქზე გადავალთ ანუ თავისუფლდება ქალაქის ცენტრი ადმინისტრაციული ფუნქციისგან ანუ აქ რა ხდება ტერიტორია ეს კი და რა მოიაზრება რო გითხრათ ხო აი ვამბობთ რომ ტურისტულად უნდა იყოს ყველაზე მეტად მონახულებადი ადგილი იმისათვის რომ ჩვენ ამოვიკითხოთ ჩვენი წარსული ისტორია აი როგორ გადავწყვიტავთ რა ხერხებს გამოვიყენებთ რა მეთოდს გამოვიყენებთ აქ საუბარი იყო რომ თქვა შეიძლება და მერიის და ადმინისტრაციის შენობაში შემდგომ სასტუმრო ხო იცით რა ანუ ბევრი რამეზე არის ხო ამ თემაზე ხა შენობამდე არანაირად არ ჩადის მე შეიძლება როგორც უბრალოდ არქიტექტურის სააგენტოს ხელმძღვანელი რაღაც ინფორმაციებს ვფლობდე მაგრამ ეს რაღაც ინფორმაციები ერთმანეთს გამორიცხავს და ამიტომ ამ თემაზე არ დავკონკრეტდები მაგრამ ყოველ შემთხვევაში ერთი არის ცალსახა რომ აი იმ არეალის დადგენით ისტორიული არეალის დადგენით ჩვენ დავიცავთ ქალაქის ტერიტორიას სასტუმრო განთავსდება რაც აკლია ქუთაისს ახლა შეიძლება რეალურად რაოდენობებში სასტუმრო არაკლდეს მიუხედავად იმისა რომ მაღალი დონის სტუმბლებზე გვაქვს ჩვენ ლაპარაკი ხო? მაკლია და არა გვაქვს. თქვათ მე ჩამოპოტენციური მისთვის ინვესტორებისთვის. მეორეობაზე გვაქვს და მეორე რიგით მეორეზე გვაქვს პრეტენზია, უნდა გქონდეს ჩვენ ეს და საერთოდ არ გამოვრიცხავ და ძალიან კარგიც იქნება და ის შენობა შეიძლება სწორედ მაგ ფუნქციას ამართლებდეს და პასუხობდეს, მაგრამ ნახოთ მაგი მოვლენაზე გამოვლენებს. კი, მაშინ ეხა ეკო ქალაქზე გადავიდეთ და ეკო ქალაქი არის მნიშვნელოვანი, მართლა აქვს ქუთაისს ყველანაირი რესურსი, ხედავ რაღაც ახალი ამ ნაწილში არ უთქვამს. უბრალოდ ხედავ ამბობს რომ აი მწვანე ქალაქი ყველაზე მწვანე ქალაქი ეკო ქალაქი ხო ჩვენ რაც გვაქვს უნდა შევინარჩუნოთ ბოტანიკური ბაღი უნიკალური ბაღი გვაქვს ქალაქში და ამის როლი უნდა გავზარდოთ როგორც პირდაპირი როლი მისი ბოტანიკური ბაღის ისევე მის მომიჯნავეთ არსებული აუთვისებელი ტერიტორიების ათვისება უნდა მოვახდინოთ აუცილებლად და ამაზე გენგეგმა საუბრობს ამაზე გაპონოვის ქუჩის რეაბილიტაციის პროექტშიც ნახავთ ჩვენ ძალიან მალე რა იგეგმება ბოტანიკური ბაღის ირგვლივ და გენგეგმა ეხა როგორ ნაწილში უყურებს გამწვანებას და ეკოქალაქს ანუ ვამბობთ რომ რაღაცა უწყვეტი ჯაჭვი უნდა
გადააკეთდეს და ნაფიქრი აქვს გენერალური გეგმის აი ამ ხედვის ნაწილს სად გვიჭირს, სადა გვაქვს აი ისეთი მხოლოდ შენობები, რომ საერთოდ მწვანე საფარი არა გვაქვს და უკვე ნაფიქრი აქვს ამას და კონცეფციის ეტაპზე უკვე კონკრეტულად ვნახავთ საკადასტროებს, სადაც ფიქრობთ, რომ დაუშვათ უნდა გაიაროს წიწოვანი მცენარეების რიგმა, სადღაც რაღაც უნდა ახალი რაღაც კალაპოტი გაიჭრას და რაღაცა მცენარეები უნდა მივიღოთ. ანუ ამ ტიპის თუ იმ ტიპის სხვადასხვაგვარი მცენარეების რაღაცა რიგით წვანე ტერიტორიები ერთმანეთთან უნდა დავაკავშიროთ. ამას ამბობს გეგმა ცალსახად და აი მეხუთე ფასად რასაც ვეძახი ზემოდან აი ზუს და ვხედავთ ქალაქს ჩვენ. ხო. აი გამწვანებული ქალაქი. და ეხლა მე მეგონა რომ ცოტა სხვაგან მიყავდათ, ეხლა ჩვენ ევროპულ კარიბჭეობაზე გვაქვს ლაპარაკი, ხო, რომ ქუთაისს აქვს მაგ პრეტენზია, რომ იყოს ევროპის კარიბჭე და ჩვენ თქვი შევხედავთ ევროპის ქალაქებს და დედაქალაქებს. აი ზევიდანაც რომ შევხედოთ, მარტო ქვევით კი არა, გამწვანება ზევითაც არის, გამწვანება და ანუ ესეც შეიძლება იყოს ჩადებული სამომავლო განვითარებაში. დიახ, ნახეთ, რომ სივრცითი მოწყობის მაშინები უკვე აი ხო შეიძლება გენგეგმა მე არ თქვას, მაგრამ აი შემდეგ ქონდება რეაქტებში. ნიშნები არის უკვე არის პროექტებში. ეხლა რეალურად ჩვენ ხომ ვითახვებთ რაღაც შენებლობებს და მაგალითად ავტოქარხნის დასახლებაში მიმდინარეობს ერთ-ერთი პროექტის დამუშავება, ჯერ მხოლოდ დამუშავება და ოფიციალურად არ შემოსულა. არქიტექტორს აქვს ესეთი ხედვა, რომ ზემოთ აქ მთლიანად გამწვანებული ტერასაა, ვერ მიხვდები რომ არ ახართ მიწაზე და მთლიანად მწვანე გიждებით ესეთი საოცარი პროექტი მოკლედ გაგვაცნო ადამიანმა. ანუ არქიტექტორებიც უკვე ამ კუთხით გენგეგმამაც ეს თქვა და ამ კუთხით უკვე დაიწყება ფიქრი. თანამედროვე მიდგომა სწორედაც ეს არის, ხო? ხვდებით, ანუ მოიტანს უკვე დრო და რაც აუცილებელი არის, ასევე ყველა ეს ყველაფერი უნდა იყოს ადაპტირებული შეზღუდული შესაძლებლობით. ჩვენ ახლა ტრანსპორტზე დაგვაკლდა საუბარი და ძალიან ბევრი რამეა კიდე რაზეც გვინდა საუბარი, მაგრამ ეს ყველაფერი ანუ იგულისხმება ში ქუთაისის მერია მაინც მუშაობს რეალურად, იმიტომ რომ ადაპტირებული და კანონიმა მოგვისწრო ჩვენ ყოველებს და კი ცოტა წლებში გადაიწია იქეთ 2017 წელს უკვე მზაც უნდა ყოფილიყო ყველაფერი. ანუ ჩვენ არც ეს შენებლობას ისეც არ ვუშვებთ, არც გზის რეაბილიტაციო სამუშაოებს, არც რაღაცა მოკლედ სკუერს პარკს, სადაც ეგ თემა არ იყოს დაცული. ამიტომ ამ ნაწილში თუმცა გაჩერებების თემაზე მაინც პრობლემები გვაქვს. მაგრამ ის ვიცით რომ გამოსასწორებელია, ანუ ვაღიარებთ მოცემულობას რომ პრობლემა გოკაჩერებების ნაწილში და ეს გამოსასწორებელია. ამაზე ორი აზრი არ არსებობს, მაგრამ ნუ ამ მოცემულობაში გენგეგმას ეხა მასე ჩაღრმავება ამ ნაწილში მაინც ხო. თუმცა მე ანუ უკვე როდესაც ჩვენ აი ეს დამთავრდება როგორც თქვენ თვითონ 23 აპრილიდან და მე ერთვიანი პერიოდი მიეცემა გასასწორებელი, უკვე როცა გამოცხადდება ხელახალი ტენდერი, ხო, მე მგონია რომ ესე იქნება, ერთად ძალიან მინდა მართლა, ერთად ჩვენ ძალიან დიდი ხანია ველოდებით ქუთაისის გამდარების გენერალურ გენერალში. ხო. ხო, ხო, ხო და ანუ შემდგომ უკვე იქნება ყველაფერი დეტალიზებული. კი ბატონო. ხო. შემდეგ უკვე ანუ ნახეთ 23 აპრილს იქნება ყველაფერი დეტალიზებული. ყველაფერი იქნება 23 აპრილის დოკუმენტში. მომდევნო ტენდერი უკვე 23 აპრილის დოკუმენტი, რასაც უკარნახებს. ტენდერის პირობებს. აი ტენდერში გამარჯვებული ვალდებული იქნება, რომ ეხლა ჩვენ რომ ვთქვით, რომ ნიკიადან ავტობანამდე უნდა გავიდეს ტერიტორია. ანუ უკვე ის ტერიტორია უნდა დავჭრათ ურბანულად. აი ეს იქნება ეს მეორე ეტაპი, რომ ეს გავაკეთოთ. სადამდეც წავალთ, რა საინჟინრო ინფრასტრუქტურაშიც გვიჭირს. აი ზონა უნდა დადგინდეს ისტორიული, თქო, ეს ზონა უნდა დადგინდეს. აი ძეგლებთან მიმართებაში აქვს ძალიან კარგი ხედვა და ძალიან კარგი ჯგუფი მუშაობდა ისტორიულ ძეგლებთან მიმართებაში ზოგადად და ძეგლთადაც ის კუთხით და საუბარი რაღაცების გაძეგლებაზე, რაღაცების. კი, კი, ემატება ძალიან ბევრი და სხვათა შორის ეს მინდა ასევე კი, კი და მოსახლეობამაც კარგად უნდა იცოდეს, იმიტომ რომ შეიძლება მე ამათ პრობლემები შექმნას ან რაღაცა. ხო, ნახეთ როგორ არის, იქ ბევრი კითხვა დაისვა საჯარო განხილვაზე ამ კუთხით და ნუ ის რომ ადამიანებს ეშინიათ ძეგლების და რომ რაღაცნაირად ცნობიერებაში აქვთ ჩარჩენილი და ამას რომ ვერ ვაკეთებთ ამის შეცვლას, ეგ საკი პრობლემაა, მიუხედავად იმისა, რომ ძეგლს არაჩვეულებრივი დიდი პოტენციალი მაგრამ მაგრამ შემდგომ შეიძლება შეექმნას პრობლემა სამ უწყებებთან ურთიერთობისას. ნუ ერთი არის რომ იქ გაიჟღერა რომ 140-მა ობიექტმა დაიმსახუროს იქნება ძეგლის სტატუსი, მაგრამ ძალიან დიდი გასავლელი სანამ ობიექტი ძეგლის სტატუსს დაიმსახურებს და ეხა გენგეგმი ჯგუფი დაუშვათ ჩვენ რომ აქვს საუბრობთ, ისინი მუდმივად შეხვედრებს აწარმოებენ სამინისტროებთან. ზოგადად ცოტა შეხვედრა იქნება ამ ნაწილში, იმიტომ რომ ჩვენ სა
სამასი ძეგლი რაცა გვაქვს, ზოგი მართლა ძალიან ნაუცბათებად აქვთ მინიჭებული ძეგლის სტატუსი და მართლა არ იმსახურებს. და ხალხი არ შეცოდა ჯერ ერთი მისმა მფლობელმა. კი, არის ეგეთი ძეგლებიც არის გახლავთ და ზოგს მართლა არ შეიძლება ძეგლი ეწოდოს და ზოგი არის რომ საინჟინრო, ეს მაგალითად აი დამბა ფოთის ქუჩაზე. ხო, კი. საინჟინრო ნაგებობა, კი ბატონო. ნაგებობათ ჩვენ ვთვლით რომ მართლა იმსახურებს ის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსს და აი ამ ტიპის დოკუმენტებზე, ამ ტიპის ძეგლებზეა საუბარი, მაგრამ ახლა იქ რომ რაღაცა ქუთაისისთვის დამახასიათებელი ერთსართულიანი კერძო სახლი მართლა ძალიან ლამაზი ის რომ გადარჩეს და დავიცო ასე შემდეგ, ახლა ეს უკვე არის ძეგლთაგანაც სააგენტო სამჯერი და ჩვენ შეიძლება სულ 40-დან ვიხილოთ ორი სახლი. ზოგიერთ შემთხვევაში ეკერა და ფასადებით გადაწყდა მარტო ძეგლის მინიჭება და ძალიან ხო. ხო, უბრალოდ ჩვენ სამწუხარო რეალობა გვაქვს ის რომ თუ ქალაქში ხედავთ იავარ ქმნილ შენობას არის ზეგლი და ეს არის ძალიან სამწუხარო რეალობა, მაგრამ და მარტო ისე მართლა ქალაქში ჩვენ მაგალითად წითელი ხიდის გადაღმა შენობა რომელიც მართლა უნიკალური იყო და სახლი გვაქვს ამ სიძველის ქუთაისში მხოლოდ და მე ყველა აი ნებისმიერი მასთან მიახლოების დროს საშინელი გულის ტკივილი მაქვს მას კერძო მფლობელი ყავს და უბრალოდ აი მგონია რომ სხვათაშორის ჩვენ ქონდა მის კერძო მფლობელთანაც საუბარი და მას აქვს პრობლემა სწორედ აი ამ უწყებებთან. არა, ყველაფერი მიღწევადია, ყველაფერი მიღწევადია. არ არსებობს ზეგლი, რომლის განვითარებაც არ შეიძლება. კარგი, დიდი მადლობა. ხო, გული მწყდება, რომ ვერ ვეტევით დროში, მაგრამ და კიდე საუბარი, სასაუბრო მართლა ბევრია იგივე, თქვათ, განათლების განვითარების კუთხითაც და აი ამ მართულებითაც და ძალიან ბევრი კიდე ციფრული ქალაქი და კი ბატონო და საერთაშორისო ბრენდი. ჩვენ კი მოგვიწევს კიდე და მე მინდა ასევე რომ აი ამ განხილვაში და აი ამ დოკუმენტის ესე თქვა სოდნაში მონაწილეობა მიიღონ ჩვენმა თანაქალაქელებმა, იმიტომ რომ ეს ქალაქი გვეკუთვნის ჩვენ ამ ქალაქში მცხოვრებ ადამიანებს და ნამდვილადაც ყველამ უნდა ვიცოდეთ და ნამდვილად ყველა უნდა მისი ხედვაც უნდა გქონდეს, ხო, და შეიძლება ვინმესგან ისეთი კარგი ეს მიიღოთ წინადადება, რომ ხო. მოკლედ ძალიან დიდი მადლობა ქაბოტონო რუსოდან, ჩვენ საუბრობდით ქუთაისის განვითარების გენერალური გეგმის ხედვაზე 2040 წლამდე რაც უნდა მივაღწიოთ, რასაც უნდა მივაღწიოთ და ამაზე საუბრობდა ქუთაისის არქიტექტურის ურბანული დაგეგმარებისა და ძეგლთაგანთვის სააგენტოს უფროსი რუსუდან ჩინჩალაძე. თქვენ უსმენთ გადაცემას ვლაპარაკობთ ყველაფერზე, სარეჟისორო პულთან ირაკლი მაჩიტაძე მუშაობდა, დროებით გემშვიდობებით. ვლაპარაკობთ ყველაფერზე. ვლაპარაკობთ ჩვენს ცხოვრებაზე, გამოწვევებზე, წარმატებებსა თუ წარუმატებლობაზე. ვლაპარაკობთ შეუზღუდავად, თქვენთან ერთად. ადამიანებთან, რომლებსაც გაინტერესებთ რა ხდება ჩვენს გარშემო. რა ხდება კულტურაში, სპორტში, განათლებაში, ეკონომიკაში, პოლიტიკაში. ვლაპარაკობთ ყველაფერზე. ყოველ ორშაბათს და ხუთშაბათს 17-დან 18 საათამდე. ძველი ქალაქის ეთერში. FM 107.9.